ახალციხეში პირველი რადიო სადგური დაუმონტაჟი აქ და როცა ახალციხეს თბილისთან უჭირდა კავშირები, მე მქონდა დედამიწის ყველა წერტაში ახალციხიდან კავშირები და უკვირდათ ახალციხეს სახელი რა. Და იაპონია ხშირად, იტალია, მოკლეტალღოვანი რადიო სადგური მქონდა, ახლაც მიდევს თბილისში ეს რადიო სადგური და ძალიან მინდოდა კიდევ ჩავთო აქ და იყო ახალციხის სხვა მინდოდა ეს ოძოს მთელ მსოფლიოს რა. Თუ გახსოვთ სპიტაკში რომ მოხდა მიწისძვრა. Маши пидави ჩვენი ქართველი რადიომოყოლები გადავიდნენ აქედან და პიდავი ხოდა სოფლის ყველა კუთხეში კავშირები რა და ეხმარებოდა თვითონაც ძალიან ბევრი დახმარება აგერ მაში მოხდა ოში და საჩქერში მოხდა მიწისძვრა ჩვენს კიზე გადადიოდა ეს რადიოკავშირები ბევრი დახმარება კეთებოდა რა ტელეფონები არ იყო მაში მობილურები და თუ რადიომოყოლება აკეთებდნენ და გარდა მაგისა ეხლა მე ბელგიის მეფესთანაც პირდაპირ უშუალო კავშირი მქონდა ხუან კარლოსთან კიდე ესპანეთის მეფესთან და ძალიან საინტერესო ადამიანებია სხვათა შორისა და განსაკუთრებული სიყვარული მათ აქვს რომ რადიომოყვარულები არიან ქუკოდებია სპეციალური რა აი რა შეიძლება აი მაგალითად CQDX გადავცემ ესე იგი როგორ ახალ აი ძალიან მოკლე ამ სამ ციფრებში დევს ძალიან დიდი შინაარსი რა